Yo, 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 yo. სიტყვებზე ძალიან კარგი გამახვილა ყურადღება დიდი ლოდიში, მაგრამ ეს უნდა დამეწერა რა, რო დამეწერა სხვანაირად არ შემეცვა. აი, დედას პიცა ვარ, ძალიან გული მწყდება რომ ასეთი თაობა მოდის და ყველაფერზე რომ ღადაობენ, გამიგეთ? და ამიტომაც დავწერე ეს. Yo! როგორ კიდიათ ხალხო ყველაფერი მიკვირს გულთან როგორ არ მიგაქვთ არაფერი ნოთო ვერ იპოვეთ სხვა საღადაო თემა. პიდარასტო ბავშვებო მოსაწნავები ხართ ყველა იკაიფე დედა თქვენზე ან მამა თქვენზე. ორივე ერთდროულად დამეხიოს ყლეზე. იტყვიან რომ ეს დებად საამაყო შვილები. თითო-თითოდ ყველას უნდა გაალეცო კბილები. ხალხი მოკვდა დაიკარგა შენ კიდევ ვიცინი იქ შვილებს არ ესმი. დედების ტირილი ჯრანი ჯერაც ვერ შეიშრეს თვალზე. შველას ითხოვენ და ყვირიან ბოლო ხმაზე. ონლაინში ღადაობს არარაობა ოი საქართველო გამოყლევდა თაობა. იმდენი იცინე ქალბატ გეტკინათ მუცელი სათითაოდ მოგითხართ თქვენ დედის მუტელი. მაშინ რომ.